ერთიანი ნაციონალური მოძრაობა კი საარჩევნო უბნებზე დაფიქსირებულ დარღვევებზე საუბრობს. მირდატ ქამადაძის განცხადებით 99 უბანზე ვერიფიკაციის აპარატი საეჭვო ვითარებაში გაფუჭდა და ხმის მიცემის ძველ მეთოდზე გადავიდნენ. ეს სწორედ ის უბანია, სადაც 400 მომრჩეველი დაემატა. ხელისუფლების ოპონენტების ინფორმაციით 92 უბანზე კომისიის წევრი მზია დავითაძე არჩევნებზე მისული ადამიანების სიებს ადგენს. ასევე 76 უბანზე რეგისტრატორის საარჩევნო აგიტაცია ეწევა, რაც კანონდარღვევაა. ოპოზიციის თქმით, 69 უბანზე გაფუჭდა მთვლელი აპარატი. დაფიქსირდა არაერთი შემთხვევა, როცა ამომრჩევლები მიდიან და არ არიან სიაში. 92 უბანზე ქართული ოცნების მიერ დანიშნული საარჩევნო კომისიის წევრი მზია დავითაძე აღნიშნავს მოსულ ამომრჩევლებს და ადგენს სიას და ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. 99 უბანი, ეს არის ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების ქალაქი, სადაც ქართულმა ოცნებამ არჩევნებამდე რამოდენიმე დღით ადრე 454 ახალი ამომრჩეველი ჩაწერა. ამ უბანზე ძალიან საეჭვოდ ვერიფიკაციის აპარატი გაფუჭდა და გადავიდნენ სამაგიდო სიებს. 76 უბანზე რეგისტრატორმა ნატო შარაშიძემ, რომელიც არის ოლქის მიერ არჩეული ეგრეთ წოდებული ნეიტრალური კომისიის წევრი, ეს კომისიის წევრი ეწევა აგიტაციას ქართული ოცნების სასარგებლოდ, ბუნებრივი ამაზე ჰქონდა რეაგირება. ასევე 79 უბანზე გაფუჭებულია მთვლელი აპარატი.